რა იცით წმინდა გიორგის შესახებ? წმინდა გიორგი საქართველოში მოევლინა საქართველოს სიმბოლოა რა, მოევლინა საქართველოს წმინდანად. გამარჯობა. რა იცით წმინდა გიორგის შესახებ? ხო, არ მცალია მეჩქარე ბატონო. წმინდა გიორგი ვინ იყო? წმინდანი იყო. საიდან იყო? საიდან? არა, დამანებე. რატო აწამეს არც ის არ იცით? რომ წმინდანია, რომელიც 6 მაისს აწამეს. საიდან იყო? ეგ არ ვიცი. რისთვის აწამეს? არც ეგ არ ვიცი. რომის იმპერიის დროს ერთ-ერთი მთავარსარდალი, უძლიერესი კაცი, რომელმაც იწამა ქრისტიანობა და ამის გულისთვის აწამეს. და ბორბალზე რომ გააკრეს, ესე იგი ის რა ქვია, კაცი არ მოკვდა, როცა შევიდა ეკლესიაში, ესე იგი გაგიჟდნენ რომის ისინი რო უყურებდნენ ეს მაგათ რაბი თუ რა ქვია, არ ვიცი ახლა მე. ხო, ასე რო უყურებდნენ, გაგიჟდნენ რომ ეს კაცი როგორ გადარჩა. წმინდა გიორგი იყო ძველი წმინდანი. წმინდანი იყო წმინდა გიორგი. როდის ეწამა? არ ვიცი, არ მახსოვს. რისთვის ეწამა წმინდა გიორგი? სირცხვილო. ჩვენთვის ალბათ, ხო? საიდან იყო? რისთვის ეწამა? სარწმუნოებისთვის. რას აღნიშნავს 23 ნოემბერს მართლმადიდებელი? წმინდა გიორგის სახელობის დღესასწაულია 23 ნოემბერს. და რას გვეტყვით, რა იცით წმინდანის შესახებ? რა ვიცი წმინდა გიორგის შესახებ? წმინდანია, რომელმაც დაამარცხა ურჩხული, ასე ვთქვათ, და ყველანი გვიშველა, რომ ჭეშმარიტ გზას დავმდგარიყავით, ასე ვთქვათ, ქრისტიანულ თვალსაზრისით. გამარჯობა, რას აღნიშნავენ 23 ნოემბერს? 23 ნოემბერს? გიორგობას. და რა იცით წმინდა გიორგის შესახებ? რას აღნიშნავს 23 ნოემბერს მართლმადიდებელი ელჩი? გიორგობი წმინდანად დღესასწაულს. რა იცით მის შესახებ? არაფერი არ ვიცი. წმინდანი იყო, ეგ ვიცი. რისთვის ეწამა? რა? რისთვის ეწამა? რისთვის ეწამა? არ ვიცი. ძალიან დიდი მოღვაწე იყო, დიდი მოწამე იყო და დღეს არის მისი ბორბალზე წამების დღესასწაული თუ არ ვცდები, მაგას აღნიშნავენ დღეს. რას აღნიშნავს 23 ნოემბერს მართლმადიდებელი ელჩი? გიორგობას, როგორც ვიცი. და რა იცით მის შესახებ? რო აწამეს ეგ ვიცი მარტო, რავი. რისთვის აწამეს? ვერ გეტყვი. არ ვიცი მართლა. საიდან იყო? არც ეგ არ ვიცი. გიორგობას. რა იცით მის შესახებ? წმინდა გიორგი ის კაბადოკიიდან იყო, წმინდა ნინოს ნათესავი იყო და აი ხა ზუსტად ეკლესიაში მივდივარ, ბავშვები მიმყავს გიორგობასთან დაკავშირებით. ნუ ვიცი რომ აწამეს ბორბალზე აცვეს. წმინდანი ერთ-ერთი ჩვენი საქართველოს მფარველია და ძალიან დიდ პატივს ვცემ და მიყვარს. წმინდა გიორგის დღესასწაულს. რა იცით მის შესახებ? ბევრი რამ, მაინც რა გაინტერესებთ კონკრეტულად? საიდან იყო, რის გამო აწამეს? ქართველი იყო, აწამეს რა ეხლა. მეტი რა? რის გამო აწამეს? წმინდა გიორგი? აუ, არ ვიცი, არ მახსოვს, ვერ ვიხსენებ. არ უწამებიათ მგონი. წმინდანი იყო. რისთვის აწამეს? ო არა და გიორგი მქვიო. არ ვიცით. რას აღნიშნავს 23 ნოემბერს მართლმადიდებელი? წმინდა გიორგის წამების დღე არის 23 ნოემბერი. რისთვის აწამესო? ბორბალზე გააკრეს, აწამეს, მერე კიდე ლეგენდა არის, რომ დრაკონი მოკლა და აღარ მახსოვს რისთვის აწამეს. ვიცი. ხო, არ ვიცი, მოკლედ. წმინდა გიორგობას. რა იცით მის შესახებ? წმინდა გიორგი? ახლა უნდა დავფიქრდე. მოწამე იყო და გახდა წმინდანი. აწამეს ქრისტიანობის გამო. მართლმადიდებლობის გამო. საიდან იყო? საიდან იყო? წმინდა გიორგი თუ არ მეშლება იყო საბერძნეთიდან. კაბადოკიიდან. წმინდანი იყო. რისთვის აწამეს? რა ვიცი. არ მახსოვს. რას აღნიშნავს დღევანდელ დღეს? რას ულოცავთ? წმინდა გიორგობას. და რატომ? იმიტომ რომ წმინდა გიორგის დღეა. ვინ იყო წმინდა გიორგი? წმინდანი. რისთვის აწამეს? არ უწამებიათ. აბა? მგონი არ უწამებიათ. მე რამდენად ვიცი. წმინდა გიორგი? წმინდანი იყო, ვინ იქნებოდა? რის გამო აწამეს? არ ვიცი. წმინდა გიორგის შესახებ ყველაფერი. რა გაინტერესებს კონკრეტულად პკითხე და გიპასუხებ. წარმოშობა. კაბადოკიელი იყო, წმინდა ნინოს ნათესავი იყო.